მოგესალმებით. დღეს ვიმყოფებით მოცვის ბაღში, რომელიც უკვე მესამე წელშია და მოსავლის საკმაოდ დიდ ზრდას ველოდებით. ამ ბაღში გაშენების დღიდან ვიყენებთ ბარაქას პესტიციდებსა და სასუქებს, რაც უზრუნველყოფს მის სრულყოფილ განვითარებას და ხარისხიან მოსავალს. ამ ეტაპზე ყვავილობა უკვე დაწყებულია, რაც ერთ-ერთი საპასუხისმგებლო პერიოდია. ყვავილობა დიდწილად განსაზღვრავს მოსავლის რაოდენობასა და ხარისხს, ამიტომ სრულყოფილად უნდა მოხდეს მისი დაცვა სოკოვანი დაავადებებისგან. ადრეულ გაზაფხულზე მოცვის ყვავილობისას არასტაბილური ამინდებია, იმატებს ტემპერატურა და ტენიანობა, რაც იდეალურ გარემოს ქმნის სოკოვანი დაავადებების განვითარებისთვის. ამ დროს მცენარე ყველაზე დაუცველია და ყვავილები მარტივად ინფიცირდება პათოგენური სოკოებისგან. ამ ეტაპზე ფარულად ვითარდება ისეთი სოკოვანი დაავადებები, როგორიც არის ბოტრიტისი და მონილიოზი. ნაყოფის სიდამპლის გამომწვევი დაავადებებისგან დასაცავად აუცილებელია პრევენციული წამლობები, რომელსაც ვატარებთ ფუნგიციდი ჰერკულესით. ჰერკულესი არის სისტემური მოქმედების, ეფექტურად იცავს მოცვის ყვავილებს სოკოვანი დაავადებებისგან და უზრუნველყოფს ყვავილობის პროცესის სრულყოფილად წარმართვას. სწორი და დროული წამლობა ყვავილობის პერიოდში გვეხმარება სოკოვანი დაავადებების პრევენციაში და ხარისხიანი მოსავლის მიღებაში. თუ მოგეწონათ ჩვენი დღევანდელი ვიდეო, გამოიწერეთ ბარაქას YouTube და Facebook გვერდები. გისურვებთ უხვ და ბარაქიან მოსავალს.